შეიქმნება თუ არა პარლამენტში შოვის ტრაგედიასთან დაკავშირებით დროებითი საგამოძიებო კომისია ამ დრომდე უცნობია. მომხდარი საპარლამენტო ფორმატში გამოძიებას ნაციონალური მოძრაობა ითხოვს, თუმცა თავად კომისიისთვის შექმნისთვის საჭირო 50 ხმა არ აქვს. შესაბამისი დადგენილების პროექტი ნაციონალური მოძრაობის წევრებმა დღეს ბიუროს ხდომაზე წარადგინეს, რაც ხმაურისა და დაპირისპირების მიზეზი გახდა. ქართული ოცნება კომისიის შექმნას ხარს არ უჭერს და ოპონენტებს პოლიტიკური შოუს დადგმის მცდელობაში ადანაშაულებს. ნაციონალურ მოძრაობაში კი ამბობენ, რომ სწორედ გამოძიებამ უნდა დაადგინოს მაღალი თანამდებობის პირების პასუხისმგებლობის საკითხი და პასუხი გასცეს კითხვას, რამდენად დროული იყო შოვში მომხდარზე შესაბამისი უწყებების რეაგირება. თეონა მანაგაძე მუშაობდა თემაზე, რომელიც ახლა პირდაპირ ეთერში გვერდება. თეონა, ჩვენ დღეს მოვისმინეთ პარლამენტის თავმჯდომარის განცხადება, რომელმაც მოუწოდა ოპონენტებს, რომ ჯერ დაელოდონ ვახტანგ გომელაურის ინტერპელაციას და თუ დარჩება კითხვები, ამის შემდეგ მოითხოვონ კომისიის შექმნა. საინტერესოა, ამ განცხადების მიუხედავად, მაინც გეგმავს თუ არა ნაციონალური მოძრაობა მიმდინარე კვირაში საკითხის კენჭისყრაზე გატანას. Ნაციონალური მოძრაობა დიდი ალბათობით ხვალინელ პლენარულ სტომაზე დროებითი საგამოძიებო კომისიის შექმნის აქტს არ გაიტანს. დღეს მათ საკმაოდ უცნაური პოლიტიკური ნაბიჯები გადადგეს და საკმაოდ უცნაურად იმოქმედეს პოლიტიკური მოთხოვნების გახმოვანებისას. დღეს პირველ ნახევარში თინა ბოკუჩაომ ჩაატარა პრესკონფერენცია და მან მიმართა ქართულ ოცნებას, რომ მიმდინარე სასესიო კვირას დღის წესრიგში შეტანილი იყო კომისიის შექმნის საკითხი, თუმცა მოგვიანებით მას შემდეგ რაც თინა ბოკუჩაომ ბიუროს ხდომაზე აღმოაჩინა ის, რომ საკითხი დღის წესრიგში განსაზღვრული იყო და შეტანილი იყო, მან მოითხოვა უკვე კენჭისყრა ჩატარებული იყო მოგვიანებით. ნაციონალური მოძრაობა ამ საკითხთან მიმართებაში ამბობს, რომ ფრაქციას ჯერჯერობით არა აქვს საჭირო 50 ხმა, მათ სჭირდება დამატებითი კონსულტაციები ოპოზიციაში იმისათვის, რომ ხმების მობილიზაცია მოახდინონ და მათ საჭიროდ მიაჩნიათ, რომ ამ საკითხზე კენჭისყრა გაიმართოს 22 სექტემბრის შემდეგ, ინტერპელაციის შემდეგ. ამ საკითხთან მიმართებაში მართველ გუნდს აქვს საკუთარი არგუმენტები. მათ ბიუროს ხდომაზე დღეს ოპოზიციის მოთხოვნის საპასუხოდ განმარტეს, რომ მას შემდეგ, რაც პარლამენტი იმსჯელებს კომისიის შექმნასთან დაკავშირებით და განიხილავს ამ საკითხს, მაშინვე უნდა ჩატარდეს კენჭისყრა და, როგორც თავად ამბობენ, ასეთი არის თანდევი პროცედურა. რაც შეეხება ნაციონალურ მოძრაობას, მათ ეს არგუმენტი არ მიიღეს და უფრო მეტიც, პოლიტიკურ მხარეებს შორის ეს საკითხი დღეს ბიუროს ხდომაზე ცხარე კამათისა და დაპირისპირების მიზეზი გახდა. Ну, მოახდენთ კენჭისყრის პროცედურის ფორსირებას, რომელსაც თქვენ გამოიყენებთ პროცედურული ომისთვის. პირველი თქვენი განცხადება იყო თითის გაშვერა წინა ხელისუფლების მიმართ, რომელიც 11 წელია ხელისუფლებაში არის, როდესაც საუბარი იყო მონიტორინგის სისტემებზე. უნდა უსმენდეთ იმ ადამიანის გან, რომელიც ახლაც არის მონიტორინგის სისტემებში, რატომ არ განხორციელდა ის სამონიტორინგის საპრევენციო ქალბატონი, რომელიც საქმეში არ არის. თქვენ კოლეგებზე თავდასხმის ნაცვლად კანონპროექტების განხილვაში მიიღეთ მონაწილეობა, თქო, ძალიან ბევრჯერ მომიწოდებია. მაგრამ თქვენი ილი არის უბრალოდ თავდასხმა. ქალბატონო თინა, ერთი წუთი მაინც რომ ყოფილიყავით იმ შოუში, ერთი წუთი მაინც რომ შეგეხედათ რა ხდებოდა იქ და ვინ როგორ მუშაობდა, აი ესეთი პათეტიკით, ასეთი პათეტიკის უფლება საკუთარ თავს არ მიცევდი. ასეთი პათეტიკის უფლებას არ მიცემ. აი, ძალიან კარგად ასე ბედა ქალბატონო თინა. იმიტომ რომ აი ეს პათეტიკა, რომელიც გაქვთ ამის ფონზე, აი ეს პათეტიკა არის არა თუ პოლიტიკურად არის რთული, ადამიანურად არის ძალიან მძიმე და თქვენ თუ თქვენივე კოლეგები ვერ დაარწმუნეთ. რა პროცედურული ომს თქვენ უცხადებთ საკუთარ თავს პროცედურულ ომს? საკუთარ თავს უცხადეთ პროცედურულ ომს? ალბათონო თინა, ალბათონო. არის. სიცილი გასთამაშებს ორივეს. აი როგორ არ ცხვენია ალბათონთია, როგორ არ ცხვენია. აი ხო აი ადამიანობა ხო არ უნდა დაკარგოთ. ხო არ უნდა დაკარგოთ ადამიანობა, რა. გინება და გაცივა თქვენი გასწრება. ჩასულიყავი და ეგესაუბრათ მათ. სამცირე ფლოვანი შვილი დედას. დაიქი კიდე რატომ გამიზესით არ შემიძლია იმ კონკრეტულ მომენტში იყოფნა? ეს არის სიცხვი. მეც ვყავ ცირეწლოვანი შვილი. თქვენ რო დედა ხართ, მე мама ვარ. რატო გამართლებთ ეს თქვენ და მე არა? მეც ვყავ ცირეწლოვანი შვილი. თქვენ ხვალ რაც უნდა ჩაგეტარებინათ, ის უკვე ჩაატარეთ დღეს. ამიტომ ალბათ გამოფილი ხართ.
დაპირისპირება დღეს ნაციონალური მოძრაობისა და ქართული ოცნების გარდა იყო ასევე ნაციონალურ მოძრაობასა და გიორგი გახარიას გუნდ შორის, მათ შორის უკმაყოფილების მიზეზი არის ის, გიორგი გახარიას გუნდის წევრებმა უნდა დაუჭირონ თუ არა მხარი დროებითი საგამოძიებო კომისიის შექმნას. გიორგი გახარიას გუნდის წევრები ამბობენ პირდაპირ იმას, რომ ამ საკითხს მათი მხარდაჭერა არ ექნება. მიზეზად ისინი საკუთარ ვერციებს ასახელებენ, ამბობენ იმას, რომ მაშინ როდესაც ნაციონალურ მოძრაობამ იცოდა, რომ მიმდინარე კვირას ოპოზიციის ხმები არ იქნებოდა საკმარისი და ხმების რაოდენობა ვერ შეგროვდებოდა, მათ მიაჩნიათ, რომ ამ ფრაქციის მხრიდან ამ საკითხის გააქტიურება არის ან მიზანმიმართული მავნებლობა, ან პოლიტიკურად გაუთვლელი ნაბიჯი. ბექალი ილუაშვილის ამ შეფასებას უპასუხა თავად თინა ბოკუჩავამაც, მან მოუწოდა საკუთარ ოპოზიციონერ კოლეგას წითელ ხაზებს ნუ გადაკვეთავს, რაც შეეხება მართველ გუნდს. ქართული ოცნება პირდაპირ ამბობს იმას, რომ მათი მხრიდან ამ კომისიის შექმნას მხარდაჭერა არ ექნება. ისინი ამის მიზეზად ასახელებენ იმას, რომ სახელმწიფო შოვის ტრაგედიის პერიოდში იმოქმედა სათანადოდ, რაც შეძრო ყველაფერი გააკეთა. ქართულ ოცნებაში მიაჩნიათ, რომ ნაციონალური მოძრაობა ახლა პოლიტიკურად მავნებლობს, ვინაიდან მათი მხრიდან ადგილი აქვს პოლიტიკურ სპეკულაციებს. როდესაც მათ იციან, რომ ამ კვირაში პარლამენტში ოპოზიციური დეპუტატების რაოდენობა არ იქნება საკმარისი, რომ საგამოძიებო კომისია შეიქმნას, აი ამ მოცემულობაში კვლავ ახდენენ ამ საკითხის განხილვაზე დაყენების მოთხოვნას. ეს არის ან არ ვიცი მიზანმიმართული მავნებლობა, ან პოლიტიკურად აბსოლუტურად მიზანშეუწონელი ნაბიჯი. და ჩვენ ნამდვილად ვერ შევუწყობთ ხელს იმას, რომ ეს თემა, რომელიც ძალზედ მნიშვნელოვანია მთელი საზოგადოებისთვის, რომელიმე პარტიამ და მათ შორის ნაციონალურ მოძრაობამ პოლიტიკური დღესდღეობით რაღაც საკითხების გადასაფარად გამოიყენოს. ძალიან მწუხარ პირდაპირ გეტყვით, რომ ამ პოლიტიკური ჯგუფის საპარლამენტო ხელმძღვანელი ისეთ ფორმულირებას იყენებს, როგორც არის მავნებლობა, და მე შეგნებულად ასეთ ტერმინოლოგიას არ გამოვიყენებ არც ერთი ოპოზიციონერი დეპუტატის მიმართ, იმიტომ რომ ვთვლი, არსებობს წითელი ხაზები და ამ წითელი ხაზების შიგნით უნდა ოპერირებდეს ყველა ოპოზიციონერი ქვეყნის საუკეთესო ინტერესის დასაცავად. და ამ შემთხვევაში ღრმად ვარ დარწმუნებული, რომ ქვეყნის საუკეთესო ინტერესში შედის საგამოძიებო კომისიის შექმნა. თუ ეს საკითხი ენცხრას დადგება, ჩვენ შოვის ტრაგედიის გამომწვევი მიზეზების შემსწავლელ კომისიას ხარს დაუჭერთ. იმიტომ რომ გავიგოთ, რომელი სტრუქტურა მუშაობდა ეფექტურად, ან რომელმა სტრუქტურამ დააკლო მუშაობის ეფექტურობა, რატომ იმისთვის ვიღაცის დასჭა და ჩამოხრჩობა კი არ გვინდა, იმისთვის რომ მოვახდინოთ შემდგომში პრევენცია. როდესაც მიდიღარ ზაფხულში და გინდა დაისვენო, გული არ უნდა გისკდებოდეს, რომ თავზე დაგემხო ბაღვარცობით ზვავი და 1000 უბედურება, და რომ იცი, რომ შესაბამისი სტრუქტურები არსებობს, რომლებიც პრევენციას ახდენენ ან პრობლემის შემთხვევაში ძროულად და ეფექტურად იმუშავებენ. ამისთვის შეირდება ჩვენის კომისია. მოულოდნელი არ არის საკუთარი ნაციონალური მოძრაობა, რომელიც გამოჩენილი არის ტრაგედიებით მოვაჭრე პარტია საპოლიტიკური სესიის გახსნის დროს ამ საკითხს გამოიყენებდა გარკვეული ეპატაჟისთვის. ეს ის პოლიტიკური პარტია, რომელიც ასეთი უმძიმე სტიქიების დროს მოქალაქეებს ეუბნებოდა, რა შუაშია სახელმწიფო, როდესაც ხვარცოფმა და ნალექმა დააზიანა თქვენი სახლებიო. ეს ის პოლიტიკური პარტია, რომელმაც ხელები დაიბანა ადამიანების ღირსების, მათი სიცოცხლის და მათი ჯანმრთელობის ხელყოფაზე. შესაბამისად, მათგან ბუნებრივია გულს ყველათ ვერავინ ვერ მიიღებს იმ განცხადებებს, რომელიც დღეს ბიუროზე გაკეთდა. დროებითი საგამოძიებო კომისიის შექმნას რეგლამენტის შესაბამისად ჭირდება 50 დეპუტატის მხარდაჭერა. ხმების ეს რაოდენობა ნაციონალურ მოძრაობას საკუთარ რიგებში არ აქვს და მას დასჭირდება ოპოზიციური ხმები. როგორც ნახეთ, გიორგი გახარიას გუნდის წევრები მათ მხარს არ უჭერენ. შესაბამისად ეს საკითხი ამდროინდელ ღიარჩება, შეიქმნება თუ არა პარლამენტში შოვის ტრაგედიასთან დაკავშირებით საგამოძიებო კომისია, რაც შეეხება უშუალო ჩოვში განვითარებულ პროცესებს და იმას, თუ როგორ იმოქმედა იმ დღეების განმავლობაში სახელმწიფომ. ამასთან დაკავშირებით 22 სექტემბერს პარლამენტში ინტერპელაციის ფორმატში დაბარებული არის შინაგან საქმეთა მინისტრი, სწორედ ვახტანგ გომელაურის მხრიდან მოისმენენ დეპუტატები უფრო მეტ ინფორმაციას და მათ ექნებათ საშუალება მას დაუსვან კითხვები. მადლობა, პარლამენტიდან პირდაპირ ეთერში თეონა მანაგაძე საუბრობდა.